Hello. Hello. Pleasure meeting you. Of course, thank for you. Me. Pleasure to meet you. But today in particular, thank you. And, our interest is to and also our Prime Minister. Эхов, то, что ты будешь успешно двигать внешнюю политику Грузии, мы делаем Грузии. Свар, поздравляю тебя. Eutos ministerial și jame bastandak au și răbit minda gamukor am de nimic momente. Pirueli, Sakartvelos, Gamosula, Eutos, Ormusta, Chuidmeti, Cevri, Kueganis, Ministra, Plenarul, Sesiaze, Sadatarinișna, Huela, problematori sakitri, da prioriteti, Radstra Sakartvelos, Trist Esrik, Shupirol, Oul Cesari, situații zgartuleba, egrețo de buli ahali, Helmut Eris, dacă aș fi rebastat, dacă aș fi rebit Ruseța, da abhazeții s-au ocupirebul režim, tad Robel Captre Sukvis, regionalul Rusaptrovas, Meore, Genevis format is Mishnolobam, context și Gansa Kutrebit, da Zalis Hmeva, Sarta Shursotana Megobrobis, Rom, Rusetma Aucileblat, Unda, Ariaros, Zaris Gamu, Eneblova, Mesame, Rad, dacă aș fi rebulia, Rtum dgomereobastan, adamianta uplebebis, uplebebtan dakavshirebit okupirebul teritoriaze, da zogadat sakartvelos mtavrobis zalis hmeba, moaxdino saertashorso formatebshi mkhardaqeris mobilizeba. Aseve am dghenakhebris ganmavlobashi iqo 20-amde shekhvedra chem kolegebtan, mat shoris shertebuli shtatebis sakhmtsipo divantan John Eristan, aseve Eutos General Divan Zaniertan, Eutos აღმასრულებელი სტრუქტურების წარმომადგენლებთან, პრიორიტეტების მიხედვით ეს იყო ადამიანთა უფლებების დაცვის უფესი, თავისუფალ მედიასთან დაკავშირებით ოფისი, ასევე დემოკრატიული განვითარების ხელშეწყობის ოფისი. Შევხვდით ცალკე ჟენევის მოლაპარაკების თავმჯდომარეებს, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია 10 დეკემბერს დაგეგმილი ჟენევის მოლაპარაკების კონტექსტში. Შედეგებთან დაკავშირებით ასევე მინდა აღნიშნო, რომ შემაჯამებელ განცხადებაში ეუთოს თავმჯდომარე ქვეყნის სახელით შვეიცარიის პრეზიდენტმა ცალკე განსაკუთრებით აღნიშნა კონფლიქტი საქართველოში და ის, რომ ამ თემასთან დაკავშირებით მინისტრთა საბჭოს დეკლარაციის მიღება ვერ მოხერხდა ხაზგასმით, ასევე ახსნა იმით და ეს ნამდვილად დადასტურებულია, რომ იყო პრინციპების და ფუნდამენტალური განსხვავებების გამო, დრამაც ხელი შეუწყო ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების ხელმოწერამ. Ამის შესახებ, ამ თემაზე ზოგადად განცხადების ტექსტთან დაკავშირებით დიდი ხანია მიმდინარეობდა მუშაობა და აქტიურად იყო ჩართული საქართველოს დელეგაცია და მისია ეუთოში. Იმის გამო, რომ კონსენსუსის საფუძველზე მიიღება ნებისმიერი გადაწყვეტილება ამ ორგანიზაციაში, ნაკლებად სავარაუდო იყო, რომ რუსეთი დათმობდა თავის პოზიციას, მაგრამ თვითონ პროცესი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რამაც აჩვენა, რომ 57 სახელმწიფოდან საქართველოს გვერდზეა ყველა, მაგრამ რუსეთი ამ მიდგომებში არ ეწერება, რაც საწინააღმდეგოდ მოდის ყველა ფუნდამენტალურ პრინციპებთან, რომელსაც ეფუძნება ეუთო. Მეორე საინტერესო, ასევე მნიშვნელოვანი იყო საქართველოსთვის ის, რომ ევროკავშირმა თავის შემაჯამებელ განცხადებაში აღნიშნა, რომ კონფლიქტების დარეგულირება ევროკავშირის აღმოსავლეთ სამეზობლოში, როგორც საფრთხე რეგიონალური უსაფრთხოების, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი და მოუწოდა მომავალ თავმჯდომარეს სერბეთს, რომ 2015 წლის დღის წესრიგში ეს თემა გაითვალისწინოს, როგორც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი.